მცირე აფთიაქების მფლობელებმა და თანამშრომლებმა ზუგდიდის რაიონის სასამართლოსთან დღეს საპროტესტო აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები მათ მიმართ გამოწერილ ჯარიმებს აპროტესტებენ და აცხადებენ, რომ სანქციები უსაფუძვლოა. აფთიაქების მფლობელები ამბობენ, რომ სახელმწიფო მათ წინააღმდეგ მიზან მიმართულად მოქმედებს, რათა გზად დიდ საფთიაქო ქსელებს მონოპოლიისკენ გაუხსნას. აფთიაქარები სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულაციის სააგენტოს უკანონო ჯარიმების შეწყვეტისაკენ ხელისუფლებას კი მცირე მეწარმეებისათვის საქმიანობის ხელშეწყობისკენ მოუწოდებენ. კონკრეტულად ჯანდაცვიდან არიან ჩამოსულები, დავალებული აქვთ რომ დახურონ პატარა აფთიაქები, არ ვამბობ SP Avers ივანიშვილის კომპანიები როა კიდე იმათ, ну იმათან არ შედიან. შემოდიან მარტო ჩვენთან, იმათი შემოწმება არ ხდება. ყველა საბაბი ცდილობენ რაღაცა ფორმით მაინც დაწერონ ჯარიმა. თქვენ შეგიძლიათ მომზადდეთ და ნახოთ აფთიაქში სამლების სიაც მიკრულია სამაცივრე პრეპარატების, მაცივი არ გვაქვს, თვითონაც გაუკვირდეთ რომ ნახეს. მაგრამ მიუხედავად ამისა ერთ პრეპარატზე, რომელიც განზე იყო თაროზე გადმოდებული, დაჯარიმებული ვართ 2000 ლარი.